კინოთეატრ აპოლოსთან მისი როგორც კულტურის ძეგლის გადასარჩენად აქცია პერფორმანსი გაიმართა. აქციის ორგანიზატორები კინო ხელოვნების ცენტრ პრომეთეს და თბილისის ჰამქარი იყვნენ. აქციის მონაწილეები მოითხოვენ, რომ კერძო საკუთრებაში არსებული ეს კინოთეატრი სახელმწიფომ გამოისყიდოს და დაუბრუნოს მას კულტურის ძეგლის სტატუსი. ამ შენობაზე არის გაჩნდა წარწერა, რომ იყიდება, ჩვენ აი ამან დაგვაინტერესა. შემდეგ მოეწყო შეხვედრა მფლობელებსა და სამინისტროს შორის, მაგრამ ჯერჯერობით შედეგი არ ჩანს. ჩვენ გვინდა რომ არა მარტო შენარჩუნდეს და ის რა თქმა უნდა შენარჩუნდება, ამ შენობას არავინ არ დაანგრევს, როგორც ისტორიული ძეგლი, მას აქვს სტატუსი მინიჭებული, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ აღდგეს როგორც კინოთეატრი. დიდი ხანია რაღაცნაირად სავალალო მდგომარეობაშია ეს კინოთეატრი და რამდენადაც მე ვიცი, კერძო მესაკუთრის არის და დღეს საქართველოსგან ბევრი კერძო მესაკუთრისგან არ გამიკვირდება, რომ იგივე კინოთეატრისგან, ვთქვათ, მივიღოთ სახინკლე, ან სამწვადე, ან ფიტნეს კლუბი.